გუშინ თბილისში თანამედროვე ლაბორატორიით რადიოლოგიური დიაგნოსტიკის და მაღალტექნოლოგიური სამედიცინო კვლევებისთვის საჭირო აპარატურით აღჭურვილი 185 საწოლზე გათვლილი ახალი კლინიკა გავხსენით. ეს არის ჩვენი მთავრობის და სამედიცინო უნივერსიტეტის მიერ განხორციელებული ერთობლივი პროექტი, რომელიც დაახლოებით 25 მილიონი დაჯდა. აქ დასაქმება 600 ადამიანი. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სტუდენტებს, რეზიდენტებს მიეცემათ საშუალება, რომ თეორიულ ცოდნასთან ერთად მიიღონ იქ პრაქტიკული ცოდნა გამოცდილება. თქვენი თვით, მაგრამ მინდა რომ შევახსენოთ საზოგადოებას, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში დაზღვეული არის საქართველოს ყველა მოქალაქე. Და საყოველთაო დაზღვევით პროგრამით სარგებლობს 4.300.000 ადამიანი. დასრულდა 82 ახალი ამბულატორიის მშენებლობა მთელ საქართველოში გასულ წელს. 150 ლარით გავზარდეთ ჩვენ და გახდა 650 ლარი სოფლის ექიმების დაფინანსება. გავაორმაგეთ სოციალურ დაუცველ მოსახლეობას დევნილების შემწეობა. 2013 წლიდან საყოველთაო ჯამის პროექტზე დახარჯული არის 520 მილიონი ლარი. მათ შორის გადაუდებელი სტაციონარული მომსახურებისთვის 250 მილიონი ლარი. კარდიოქირურგიასა და გეგმიურ ქირურგიაზე და ერთად ჯამში 87 მილიონი ლარი. მშობიარობასა და საგეისრო კვეთაზე 41 მილიონი ლარი. ეს არის ამ ბიუჯეტიდან გაწეული ხარჯები.